Vueling, Tbilisi dənizinin yeni şəhəri, ekoloji təmiz mühitdə yaşa. Qiymətin 10%-ni ödə və yeni mənzilə köç. Əlaqə nömrəsi 2 77 88 88. არისტონი გთავაზობთ იტალიური ქვაბების ყველაზე დიდ ასორტიმენტს საქართველოში. იტალიური ხარისხი და დიზაინი, კომფორტი, სიმარტივე, უხმაურო მუშაობის რეჟიმი. ამ ყველაფერს იტალიური არისტონის ცენტრალური გათბობის ქვაბები გპირდებათ. არისტონი, უსაფრთხო და საიმედო არჩევანი თქვენი ოჯახის მაქსიმალური komfortისთვის. Vueling, Tbilisi dənizinin yeni şəhəri, Asan əldə et. 10 illik kreditli əmək haqqı istinadı olmadan. Əlaqə saxlayın 277 88 88. ელიტ ელექტრონიკში მიიღეთ გამათბობლების ყველაზე დიდი არჩევანი. აარჩიეთ თქვენთვის საუკეთესო და შექმენით თქვენთვის სასურველი ამინდი თქვენ სახლში, დღისითაც და ღამითაც. BTB ბანკის საუკეთესო შემოთავაზება. სესხები ლარში უზრუნველყოფის გარეშე. შეიძინეთ ან გაარემონტეთ უძრავი ქონება. შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ავტომობილი. გადაფარეთ მიმდინარე სესხები ან უბრალოდ გამოიყენეთ თანხა თქვენი პირადი მიზნებისათვის. ისარგებლეთ VTB ბანკის სესხით 5 წლამდე ვადით 45,000 ლარამდე. უზრუნველყოფის გარეშე. შემოგვიერთდით. VTB ბანკი. დიდი უპირატესობა. მსოფლიო ლიდერი ბრენდი 64 წლიანი გამოცდილებით დემირ დოკუმი წარმოგიდგენთ ყველაზე უსაფრთხო გაზზე მომუშავე წყალგამაცხელებლებს წვის დახურული კამერით. აირჩიეთ ერთადერთი წყალგამაცხელებელი საქართველოში, რომელიც მუშაობს 0.1 ბარ წყლის წნევაზე და იცხოვრეთ მშვიდად. დემირ დოკუმი. უსაფრთხო და საიმედო არჩევანი თქვენი ოჯახის მაქსიმალური კომფორტისთვის. მარნეულის სამედიცინო ცენტრი შპს ადიკი აცხადებს ვაკანსიას შემდეგ პოზიციებზე: მედპერსონალი, რეგისტრატორი და ექიმები. რეგისტრატორი სავალდებულოა ფლობდეს ქართულ, რუსულ ენებს და კომპიუტერულ პროგრამებს. გვესაჭიროება კვალიფიციური მედპერსონალი. მშენებლობის უმაღლესი ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასები. კომფორტული საცხოვრებელი გარემო. ყველაფერი რაც შეიძლება დაგჭირდეთ ერთ სივრცეში. შექმნილია უსაფრთხო და სასიამოვნო ცხოვრებისთვის. დირსი, ქალაქი ქალაქში. მე ვარ პაატა ხოლვაშვილი. ჯეო ჰოსპიტლის მარნეულის სამშობიარო სახლის მე გინეკოლოგი. ჩვენი სამშობიარო სახლი თქვენთვის ცნობილია, იგი თქვენთვის მშობლიური და ახლობელია. ამ სამშობიარო სახლში დაიბადნენ თქვენი დედები, მამები, თქვენი ძმები და დები. ჩვენ სამშობიარო სახლში მხოლოდ 2015 წელს 1000-ზე მეტი მშობიარობა ჩატარდა. დაიბადა 1000-ზე მეტი ახალშობილი ყოველგვარი პრობლემის გარეშე. ჯეო ჰოსპიტლის სამშობიარო სახლში თქვენ გელით მაღალკვალიფიციური მომსახურეობა, უფასო კონსულტაციები და უფასო სერვისები. ჯეო ჰოსპიტალსი თქვენი ჯანმრთელობისთვის. ულტრათანამედროვე, მრავალპროფილური, ISO სტანდარტის კლინიკა ენმედიცი გთავაზობთ სრულ ამბულატორიულ და ლაბორატორიულ მომსახურებას. თვალის, ფარისებრი ჯირკვლისა და მუცლის ყრუს ქირურგია, გინეკოლოგია, მამოლოგია და ენდოკრინოლოგიური სტაციონარი. კლინიკა ენმედიცი, კლასიკური მედიცინა, პროფესიონალიზმი და მრავალწლიანი გამოცდილება. ენერგოეფექტური, ეკოლოგიურად უსაფრთხო, თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიებით პირველადი ბოჩკოსგან დამზადებული პოლიპროპილენის მილები ცხელი და ცივი წყლის მოხმარებისთვის. საქართველოში უმაღლეს ხარისხს საუკეთესო ფასად მხოლოდ ვესპო გთავაზობთ. ვესპო, უსაფრთხო და საიმედო არჩევანი თქვენი ოჯახის მაქსიმალური კომფორტისთვის. შეიძინეთ ბოშის თქვენთვის სასურველი სარეცხი მანქანა ექსკლუზიურად ელიტ ელექტრონიკსში და მიიღეთ 30%-მდე ფასდაკლება. Hualing, Tbilisi dənizinin yeni şəhəri. Yeni, optimal planlaşdırılmış 1, 2 və 3 otaqlı mənzillər. Əlaqə nömrəsi 2 77 88 88. მარნეულის მუნიციპალიტეტში ყველა საარჩევნო უბანი დილის 7 საათზე გაიხსნა. პირველი ამომრჩეველი 8 საათსა და 5 წუთზე დაფიქსირდა. 10 საათის მონაცემებით არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ყველა უბანი გაიხსნა 7 საათზე, ყველა უბანზე კანონის დაცვით ჩატარდა კენჭისყრა ფუნქციების განაწილებასთან დაკავშირებით, 8 საათზე დაიწყო ყველა უბანზე კენჭისყრა და ამ დრომდე მიმდინარეობს მშვიდად და წყნარად კენჭისყრა ყველა უბანზე, ჯერჯერობით არანაირი საჩივრები და ის არ დაწერილა და არ შემოსულა ოლქში ჯერჯერობით. ამ დროისთვის 10 საათისთვის ჩატარდა წილისყრა, განაწილდა ფუნქციები. მოქალაქეებთან მიღება მივიღეთ, დავიწყეთ 8 საათიდან. პირველი ამომრჩეველი საკონტროლო ფურცელი ჩაიშვა 8 საათსა და 5 წუთზე. ექსცესები არაფერია და აქტივობა არის 120 კაცამდე მოსული. აქტიურად მონაწილეობს მოსახლეობა არჩევნებში და ჯერჯერობით არანაირ დარღვევას არ ქონია ადგილი. ვედი არჩევნებზე, ძალიან წესრიგი იყო. არაფერი შეცდომები არავის არ დაუშვია. შევედი ხმა მივეცი, დავაფიქსირე ჩემი ნომერი, ჩემი ხმა და წამოვედი. ხმა მივეცი საქართველოს მომავალს, მშვიდობას და გაერთიანებას. Marneuli munisipalitetində bütün seçki məntəqələri saat 7-dən açıldı. İlk seçici 8-ə 5 dəqiqə işləmiş səs verdi. Saat 10 radələrinə görə seçkilər tam sakit şəkildə davam edir. Ყველა უბანი გაიხსნა. Bütün məntəqələr saat 7-də açıldı. Hələlik seçkilər sakit şəkildə davam edir. Heç bir şikayət qeydə alınmayıb. Çatardaq. Hissələr hissələrə ayrıldı. Saat 8-dən seçiciləri qarşılamışıq. İlk seçicimiz saat 8-ə 5 dəqiqə işləmiş səs verməyə gəldi. Fəallıq var. Აქტიურად Əhali seçkilərdə olduqca fəal iştirak edir. Hələlik heç bir qanun pozuntusuna rast gəlinməyib. Seçkilərə səs verməyə gəlmişik. Hər şey öz qaydasındadır. Heç bir problemlə üzləşmədik. Səsimi verdim. Gürcüstanın gələcəyinə səs verdim.